მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ ვიდეოს. ეს იქნება ჩვენს, ანუ ალის ცხოვრების მეხუთე სერია, ხო თუ არ ვცდები მეხუთეა. როდესაც წინა ვიდეოში პოლიცია გამოგვეკიდა და მე აი აქ შემოვიმალე ვიღაცის სახლში, ჩვენი ახალი BMW-ც და მოდი აქ დავიწყოთ ვიდეო. ვახ, წინაზე რა გადაუჭით პოლიციას და ალი არ ვიცი დაიჭირეს თუ არა, უნდა გავიდე და გავარკვიო ეხლა რა ხდება. ალი დაიჭირეს თუ არა, იმიტომ რომ წინაზე კი რაღაცა ანუ პოლიციის ხმა გავიგეთ. პოლიციის ხმა გავიგეთ, ამიტომაც უნდა გავიდე ეხლა და გავარკვიო პოლიცია არის თუ არა კიდე. აუ, ხო ვერ გავედი ჩემი. აი მე არა, ამითი. აუ, აუ, მანქანა გაიჭირა. აი ეს უნდა გამოვიყვანოთ. აუ, სად გავჩდი ჩემი აი არა უშავს. კაი, ეხლა წავიდეთ იქ, ჩუმად უნდა წავიდეთ და გავარკვიოთ. აი, მანქანა, აუ ეს ზაფხულის ბორბლები მიყენია შემთხვევით, ჩემი კაი. წავიდე ერთი თბილისში ჩავიდე რა, უთხრა ჯემალის. ზამთრის საბურავები დამიყენოს, თორე რა არის? მაგიტოა ძლივს რო დადის. მანქანა, ვარ. კაი, იქით უნდა გავუხვი. აუ ბიჭო, აუ ძალიან მეშინია არ მომიცურდეს. აი მე. აი. აუ, ფრთხილად უნდა მივიდეთ, იმედია პოლიცია იქ არ დაგვხვდება, თორე გავაფრენ. ოახ. აქ ნახოთ. ე რაღაცა დალეწილი პოლიცია აგდია იქ. არ ვიცი რა ხდება, მაგრამ არაფერში არ მაინტერესებს ეგ. ეხლა აქეთ გამოვალ და რა ალე სად არის? აუ უკან არის ვიღაცა და ალე ხო არ არის. მე მგონი ალეა აქ. ალეა. ბიჭო, პოლიცია არ დაგიჭირეს ხო? აუ ბიჭო, აქეთ გადმოდი დამტვრეული არა. აქეთ დამტვრეული პოლიციის მანქანა აგდია, გაფიცებ. მე მგონი ისინი დაილეწნენ და დაიღუპნენ. მე მგონი, არა, რას ფიქრობ? მე მგონი ესე რომ მოდიოდნენ შემოსახლში ჩაილეწნენ იქ. მგონი, მე მგონი ხო, კაი. რა ეგ არ გვჭირდება ეხლა დროზე მოდი დაჯექი. თბილისში უნდა ჩავიდეთ და ამას ზაფხულის საბურავები უყენია და ვერ ძლივს დადის ბიჭო. ამ იმაში. ჩვენ დრო ვიხელთოთ. ბაზარი არა. აუ მაგრამ აუ ბენზინი უთავდება ამას. უნდა ჩავავსოთ. ხუთები გავავსოთ ბენზინი. არ აუ რა უბედურება. მეთქი თურმე ზამთრის ბორბლები არ უყენია, მიდი, მიადრიფტავე. ოპა. დრიფტი იცის ამ მანქანა, აუჩ. ეხლა დაგვადგებიან სანამ ბენზინს გავავსოთ. ჩავასხამთ. ხო და ასე მეგობრებო. აუ ჩემი იმენა. აუ კუზიანი მიდი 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 ეგ არის. ანუ რატო გამოგვეკიდნენ? გამოგვეკიდა უფრო სწორად პოლიცია, ანუ აზრზეა რო არ. რატო აჰა, ოკეი, აა გამივსეს. რატო გამოგვეკიდა პოლიცია ნეტა? მე აზრზეა რო. აუ ეხლა თბილისში უნდა ჩავიდეთ. ნუ მოვნიშნოთ თბილისის მაპი. აი აქ უნდა ჩავიდეთ მაინც. აი ეხლა უნდა ესე უნდა გავიდეთ და წავედით მეგობრებო თბილისში. მან ჩვენ მანქანასაც ცოტა ვიტესტოთ. ესე იგი, ეს დამტვრეულ, აუ წინა მაგარი დაზიანებული, კაი. ანუ ყველაზე მაღალი სიჩქარით 200 ვნახე. 200 დავადებინეთ ამ მანქანას. რაც კაია და შეიძლება მერე ეს მანქანა გავყიდოთ. და შეიძლება ხო? მე შეიძლება ეს მართლა გავყიდოთ და ეხლა ვილეწებით და საავადმყოფოში გადაგვიყვანენ. არა, არა, აქეთ არა, არა, რატო ცურავს ეს მანქანა იმენა? აუ, ალე, კარგად ხარ? მე მგონი კარგად, ხო, კარგად ხარ. ბიჭო, კაი. მანქანა აღარ გვარგა და კიდე ჯემალას უნდა დავუყენოთ, ან უთხრა ერთი ზამთრის საბურავები დააყენოს, თორე მანქანა ცურავს კი არა, ბურავს რა არის. ოკეი. ვა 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 ვა, წავედით, წავედით. 160 160 არის. ბიჭო, შენ რითი წამოხვედი გურიაში გაფიცებ? მანქანა რო არა გყავს რანაირად წამოხვედი? ავტობუსით წამოხვედი? ოპა, 220, 220-ით მივდივართ და ეხლა ავილეწებით. არა, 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 ზღვაში არ გადავარდეთ. არა, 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 არა. მანქანა თბილისში დავტოვე. What the fuck, რა ხდება? The world ends. როგორ რა მოხდა? ოკეი, გაჭირა თამაშმა უეჭველი, მაგრამ თბილისში ვართ კიდევ კაი და არ დავაკვდით. თბილისში ვართ, აჰა, თბილისში ვართ, მაგრამ გავაღწიოთ აქედან, რანაირად გავიდეთ აქედან. ეს რა, რანაირად გავიდეთ აქედან, აეროპორტში ვართ. აეროპორტში ვართ. აი აქედან უნდა გავიდეთ? საიდან გავიდეთ, ვერ გავიგე. აეროპორტი გადი აქ არის. აქ არის არ? აა, აგერ არის გასასვლელი. ვა, აა, უიმე, აგერ არის პოლიცია, აგერ რა. აუ, მანქანას დედა არ აყავს იმე. ლიფი. აუ, ჩვენ პარკინგზე უნდა ავაყენო ერთი. აუ, ვიღაცა რეკავს. აი, ჩვენ პარკინგზე ავაყენოთ ახლა. ძალიან კაი პარკინგია. აუ, მანქანას აუ, ვიღაცა რეკავს, მოიცა, ავაყენო აქ, მივაყენო. გისმენთ? ჩვენ ვართ ქართული მაფია და თუ გინდა ჩვენთან რო გაწევრიანდეთ, მაშინ კი უნდა გითქვათ, გითხრა, თუ არა და არა. ბიჭო, გავწევრიანდეთ? რა სიტყვი? აუ, რაღაც ქართული მაფია და რა მაფია აზრი არ ვარ. რავი, კი, რავი, გვინდა. კარგით, ეს არის, ანუ აქ მისიებს მოგცემთ და ფულს გადაგიხდით რა. ოპა, ფულზე თუა საუბარი? ნიჩივო, კაია. კარგით, აბა ნახვამდის. ნახვამდის. მოკლედ ეს იყო და შენი მანქანა სად არის ბიჭო, აქ ხო ეყენა? მაგრამ სად არის შენი მანქანა, აქ ხო ეყენა, გაფიცე. ხო, მანქანა რას ხავს? შენი მანქანა აქ არ ეყენა? აქ ეყენა ბიჭო, მახსოვს შენ არ მითხარი აქ დავაყენეო. ხო არ მოგპარეს ბიჭო? ინო არ არის, ხო არა, ხო რამე თუ არ ხო არ გვაკლია. ხო. არა, მართლა არ არის. აი, რა მე გადავები, მოიპარის. ამ ბოდიში თუ ეს ხმები გესმით. ფანჯარა მაქვს გაღებული და რო არ გავაღო არ შეიძლება, იმიტომ რომ მაგრად ცხელა და გაჩნდით ბიჭო. ოკეი. აუ მე მგონი მოიტაცეს ალე. აი, ანუ ეხა თუ მოიტაცეს, გავაფრენ. აუ წამოდი რა, იმასთან შალვასთან რაღა იყო, ჯემალასთან მივიდეთ. გავაკეთებიოთ ეს მანქანა, დაუტოვოთ. წავიდეთ. ოკეი, აი აქ ავიდეთ. რატო გამოგვეკიდა ეს პოლიცია, აზრი არ ვარ. ოკეი, კაი. უკვე აღარა აქვს აზრი, იმიტომ რომ პოლიცია აღარ არის. აუ, მანქანა აღარ დადის. აუ, მანქანა აღარ დადის. აუ, ვიცი ძმა სად არის, აზრი არ ვარ. ხო არ მოიტაცეს? აუ, ჩემი მანქანა კიდე რა დღეშია 70 მეტის ვეღარ მიდის. 70 მეტს ვეღარ მიდის. აი, ჩემი კაი, აქ ავიდეთ ახლა. ეს ფრთხილად. ბიჭო, ვინ აუ, აზრი არ ვარ, კაი. ეხლა აქ დავაყენოთ და დაურეკოთ ჯემალას და უთხრათ, რომ გაგვიკეთოს მანქანა რა. ჯემალ, მოდი რა, ეს მანქანა გაგვიკეთე რა. 5000 დოლარს დაგირიცხავ. კაი. და აღარ ფულიც აღარ გვრჩება უკვე, მეგობრებო. ფულიც აღარა გვაქვს, თუ 3000 გადაურიცხე. ფული აღარა გვაქვს. სამაგროდ მანქანა გვყავს და მოკლედ მე აქ დავასრულოთ ვიდეოს. აბა, ჰეთ და აბა ჰოთ, ნახვამდის. პაკა პუკი, პაკა პუკი, ნახვამდის.